2015 წელს ახალციხის ციხეს ადგილობრივმა თვითმართველობამ სუბსიდია შეუმცირა, რასაც ციხეში თანამშრომლებისა და ხელფასების შემცირება მოჰყვა. ახალციხის ციხე, რომელსაც რეგიონის ეკონომიკური მდგომარეობა უნდა გაეუმჯობესებინა, გახსნის დღიდან 3 წლის შემდეგ ისევ დოტაციურია. ახალციხის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი, რომლის დროსაც ციხე აშენდა, ფიქრობს, რომ ციხეს ჯერ ისევ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება სჭირდება. ჩვენს მერე თითითიძე არავის არ დაუდია და არაფერი არ გაუკეთებია იმისთვის, რომ ბოლომდე, ასე რომ ვთქვათ, წარმოაჩინოს თავისთავად ახალციხის ციხე. აღარაფერი აღარ გაკეთებულია. გულისხმობ იგივე არამარტო ინფრასტრუქტურულ პროექტებს. შესაძენია რაღაც ისეთი აგრეგატები, დანადგარები, რაც ტურისტ კიდევ დაახარჯებს რაღაც. უხეშინა თქმია ის, მაგრამ თუ გინდა ტურიზმის აღორძინება, მთავარი არის ტურიზმში ის მთავარი დადებითი, რომ ტურისტმა რაც შეიძლება ბევრი ფული დახარჯოს ადგილ. ციხეზე, რომ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტია განსახორციელებელი, დათან ისეთი, რომ ტურისტი ახალციხეში მეორედ ჩამოიყვანოს, ამაზე დემოკრატ მეცხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძეც საუბრობს. თუმცა მისთვის გაუგებარია, რატომ დაარეგისტრირა მაშინდელმა თვითმმართველობამ ციხე არამომგებიან არაკომერციულ იურიდიულ პირად. ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, რომელიც ჩამოსული იყო ციხე დაათვალიერა, ძალიან კმაყოფილი იყო, მაგრამ არაფერი არ არის იქ ისეთი, რისთვისაც მეორე ჩამოსვლა მოგინდება. აი ამ კუთხით უნდა დაიწყოს ალბათ მუშაობა. ელემენტარულად მხოლოდ მუზეუმი და შენობები არაფერს არ ცვლის, უნდა დაემატოს გარკვეული ინფრასტრუქტურული ობიექტები. ძალიან ბევრი იდეები არსებობს, თუნდაც ციტადელზე ჯოგრიტების დამაგრება. ახალციხის ციხის თანამშრომლები კი მიიჩნევენ, რომ ისეთი კულტურული დაწესებულება, როგორიც ახალციხის ციხეა, ყოველთვის სახელმწიფო დოტაციაზე უნდა იყოს. თუმცა აცხადებენ, რომ ციხეზე შემოსულ ტურისტს ქალაქის ბიუჯეტისთვის შემოსავალი მაინც მოაქვს და თუ ტურისტი ციხეზე ბილეთში 5 ლარს იხდის, ქალაქში გაცილებით მეტს ხარჯავს. დოტაციის შემცირების გამო კი თანამშრომლები ფსიქოლოგიურ ტერორში არიან. 320 ლარით არსებობა უბრალოდ შეუძლებელია. მეთუმეტეს ჩვენ უბრალოდ დარბაზებში არ გვერდება მხოლოდ საუბარი და ექსკურსიის ჩატარება. ჩვენ მთლიან ციხეს ვემსახურებით და ციხეს ფართობი კიდე მოგეხსენებათ 8 ჰექტრამდე აღწევს. ყოველი წლის ბოლოს, აი რაც ეს ციხე არსებობს, ფაქტიურად ტერორის ქვეშ ვართ, რომ აი შეგამცირეთ, წახვალთ, ვინ შტატზე არ ხართ და ხელშეკრულებით ხართ. ფაქტიურად ტერორია რა, ეს არის მორალური და ფსიქოლოგიური ტერორი, რომელიც ხორციელდება გიდებზე, რომ თქვენ არ ხართ საჭირო ზამთრის განმავლობაში, თუ უნდა წახვიდეთ. ციხეს დოტაციის გარეშე რომ ფუნქციონირება გაუჭირდება, ამაზე ბუღალტერიც საუბრობს. მისი თქმით, ფინანსური პრობლემების გამო მიმდინარე წელს შეიძლება წყვით აუზებიც ვერ აივსოს. 200,000 სუბსიდია, რომელიც მუნიციპალიტეტმა ციხეს დაუდგინა, ასე ვთქვათ, და ლიმიტი დაუწესა, მარტო სახელფასო ფონდსაც არ ყოფნის. სახელფასო ფონდი 2015 წლის განმავლობაში, ეს არის 211,440.